ნამეტალი ბევრი ტომაროქი შეგროვდა, ხო იცი შენ? უფრო შუსტრადაც შეიძლება რო ავეწყობით. ფოთში უნდა მოგვცე პული? პა. მაგარი. ე ბიჭო, შეინახე, არც არ დაკარგო მეჭადი. ხო ბიჭო, მართალი ხარ შენ. დღესაც თაბუნა დილიდანა ზის საიტებზე. კაბებს ათვალიერებდა, გაიგე? მე ვუთხარი შე კარგად მოტყრულო შენა. ჯერა ჩამოვიდე მეთქი იქიდანა ცოცხალი და მერე გამოიწერე ეგ კაბები მეთქი. მე ჩემებისთვის არ მithქვამს დღეს რო უნდა ევიღო პული. რო ვერ მოგვცე მერე ნუ ლუკას რა გვაუძლებს. რა არ უნდა მოგვცე ბიჭო, ხო და გაღჩე ეხლა აქა. დავაყრი იმ კუჭებსა მთელ ბულგარეთსა თავზე. პერეველზე ვჭამოთ რა ხაჭაპური. ხაჭაპური კი არა, მწვადი ვჭამოთ. არ ვჭამ მე ნაკრავებ ხორცს. <laughs> მაგარი ხარ რა. ისე ეს იმერლები მაგარი შოკები ხართ ყველა. შეხედე ბიჭო, განაგადავა გზიდანა. რა მაუყურე, არ გადადის. ქალი არის უეჭველი რა. კაცი. კაცია. ო, მაშინ და პიდარასტი იქნება. გამოვკვეთით რა მე. ო, ეგ არის ჯიგარო. მადლობა, აბა. აბა კარგი. კარგად იყავ. უფ, დავიღალე რა. ო, და როგორი არის 3000 ლარი ტრაკის ჯიბეში? დაიჭი? არ დაკარგო. მაგარია ბიჭო. რო ითვლი და ბიჭო, მე მეგონა გავიდა ორი დღე იყო. ჩვენ 10,000-ებს რო ვიშოვით, რა დათვლის მერე მაგასა, ჰა? ევიყვანო დამთვლელი. დამთვლელი კი არა ბიჭო, მუშა უნდა ავიღაროთ, მუშა. მეორეთა რო წამოვალთ, მუშით წამოვიდეთ. ზიდოს მაგის კარგის ტრაკიც მოვტკან რა. ჩვენა კიდე ვიჯდეთ მეფეები ვით, ჰა. მართალი ხარ შენ, ჩვენ რატო უნდა ვზიდოთ? ხო. მაგრამ მეორეზე არა. ჯერა ფული უნდა დავაგროვოთ. გაიგე? ეხლა იცი რა ვქნათ? ამ ფულითა მოვახდინოთ ეფექტი. მეორე ჯერზე და მესამე ჯერზე რო ჩამოვალთ, ჩავდოთ ბანკში. ნაწილი შევინახოთ, ნაწილი კიდე ვიხმაროთ. კაი, მაგრამ ეს ფული დავხარჯოთ. აპაჩებმა იცოდა ხოლმე ცხონებულმა. დამიძახებდა ხოლმე თეგო, თეგო, მოდი აქა. ნუ არ მივიდოდი ხოლმე? მოდი აქა შენ პირქვე მოტყუნულობო. დამიჯენდა ხოლმე კალთაში ბიჭო და მომცემდა რჩევა დარიგებებსა. იცოდე პაპი, ფულმა შენა არ უნდა დაგხარჯოსო. შენ უნდა დახარჯო ფულიო. ასეთი იყო პაპაჩემი, ე? დედაჩემი მეუბნება, მე ფულს უნდა გოუფრთხილდე ყველაზე ძალიანო ფულს. ხო ბიჭო, ქალები ეგრე არიან. სულ მომავლის ეშინიათ. თაბუნაცა რო დაიძინებს ხოლმე ღამე, ჩემი საბაი რო ჩააბარებს, იქ უნდა გაუშვა, აქ უნდა გამოუშვა, იქ უნდა გაუშვა. კარგი ქალო, კარგი, დაიძინე რა. რა დრო საზღვარგარეთი არის, იჯვამს ჯერ ბღარი. ჩემი ბოშის რო ღამე დაიწყებს ხოლმე ჭიყის. მა როგორ გინდა აბა? ღორეშაში შევიაროთ რა, ცოტა ფულს დავუტოვებ ჩემ. შევიაროთ, შევიაროთ, მაგრამ უნდა ვქნათ. ხაშურშიც გავიაროთ და მერე კასპში მინდა ჩავიდე ჩემ დასთანა. ჩემი სიზისვალი მაქვს და ბარეგ აბა მივაბნელო, მივაშაო. მე იცადი გადაურეკავ ახლა და ხაჭაპურებს დაგვახვედრებენ. კაი ბიჭო, რა ხაჭაპური, რის ხაჭაპური, უთხარი თენგო მომყავსო და კაი ქათამი შეწვან. ე ბიჭო, შენ რა იცი, დამაცადე ერთი რა თუ კაცი ხარ. კაი, გზაში დარეკი, ადი, ადი. ბებო, აფერხე. ეს არის შენი სახლი. ხო, დავადი. ბებია, ბაბუა! ვა, ბაქარო მივიდა, ბიჭო, ბაქარო! ბაქარო, გელაცო, ბიჭო, სტუმარი თუ მოყავდა. არ უნდა ეგ შემაიმუნო შენ. გამარჯობა, შვილო. ჰა? გამარჯობა შვილო. ბაქარო შვილო, ეხლავე ყველაფერს გავამზადებ შენ შემოგევლოს ბებია. თქვენ მანამდე დაღლილები იქნებით და ლეჟანკაზე წამოწექით. წამო შედით. გეიცანი, თენგო. ბონდო. თენგო. არ გახიო ბიჭო ახლა ყურები? რატო უნდა ამახიო კი მაგრამ? სადაა ბიჭო ნუნუკა? დარჩა თბილისში აღარ ჩამოდის უკან, ჰა? წამეიყვანეთ რა, აღარ შემიძლია რა. დადის და ჩხუბობს ყოველ უბრალოდ. სასწავლებელში ისწავლეო, მეუბნება. რაც მინდა ბიჭო, მე სასწავლებელი მაინც იმის სახდელია ფული. მე კი ვიშოვი აგერ ჩემით, მაგრამ ის რა ფერ ურჩევნია ვერ გევიგე რა. ნუ შუტურობ რაცხას კაცო, ამოდი ზევით. ჰე, დროზე. რომ კი არა, ახლა გავაცილეთ, გემი ბულგარეთში ბიზნესი დავიწყე. რა გემი გააცილე, კაცო, რა ბიზნესი დაიწყე? მობრძანდი, შვილო, მობრძანდი. მოდი, შევიდე და მოგივები, შეგინდა. მოდი, შვილო, მოდი, მოდი. მოდი. მონადრევია ბაღანას. ოჰო, იმერლებმა იცოცხლე, იცით, სუფრის დაყრა წამებში. გენაძმალე შენ შვილო. გადაიღეთ, გადაიღეთ. აბა. გამგზავნები ხართ მოშიებულები, აჰა შვილო. არ ჭირდება მე ბაბო ხვეწნაი. მედი, მედი. აბა, აბა, აბა. ე, ღმერთმა შეგარგო შვილო. რა შვებ ბიჭო? მაისა, კაცო, არ დავლოცოთ ახლა ერთი ჭიქით. რა გჭირ შენ? ერთით კი. რუთანა ვარ ბონდო ბეძია თორე გადავხაჩანდი ოჭიქასა. შენ თუ არ გინდა შვილო, ჩვენ დაგლოცავთ. თქვენ ჩამოსვლას გაუმარჯოს და ჩვენ დახვედრას გაუმარჯოს. აბა რა ფერი იქნება ახლა ასე, ა? განათლება აქ იჯობია გოუნათლებლობას, მაგრამ ე ახალგაზრდები ახლა სხვანაირად ფიქრობენ, ხო იცი შენ რა ჯერ? მთავარია ცხოვრება ვისწავლოთ თორე. არ გავარტყიე 8-3. ორი-სამი დიპლომი აქვს სახლში, თანაც წითელი. მაგრამ რა გინდა? მაინც დაწანწალებს შიერი ძაღლებითა ქუჩაში. გვეიგონა როგორ ლაპარაკობენ. ბონდო, ხო, რა იყო? ნუ დაალევ. ხომ იცი ამაღამ ბუხნი გაშვილებს რომ უნდა მივეხმაროთ. ამ საღამოს ბუხნი გაშვილებს კი არა. ამილახრებს და ბაგრატიონებსაც მივეხმარები. ერთ ჭიქა შემარგე რაჯდენიჩ რა. გამომართვი ეს, გაგვიმარჯოს აბა ამგენის ჩამოსვლას და ჩვენ დახვედრას გაუმარჯოს. აბა რა კაცო. მე დავსვავდი ეხლა, ჰა. უნდა გამომართვი ახლა. მოდი ბიჭო. გაჩერდი ახლა კაცო, გაჩერდი რა, გამომართვი რა. გოუსუ კიდე რაღაცა და მერე უთხარი ბაქარიბიძიას გამომართვი. მოდი ბები აგერ. არა შვილო. ეს შენ გამომართვ. აბა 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 გაჩერდი ახლა, გაჩერდი შენ. ბაბუას უყიდე რაღაც. კაი, კაი, კაი. არია. აგერ მამიკო შენც გამომართვ, აგერ პაპიროსი კიდე რაღაცას გააბოლებ იქ აქ. გამოგადგება რაღაცაში. გააბოლებს კი არა, დალევს. გოგო. ბიჭო, რაო, რაო, რა კუჭებიო? ნაგავშიც ფულს იძლევია? არა პაპა, ეგა ნაგავი არ არის. არა, ერთი შეხედვითა ნაგავი არის, მაგრამ საჭმელი არის მაინც, არა? ახალი ტექნოლოგია არის ღორებისთვის. თქვენა მაინცა ჩუმად იყავით, არსად არ თქვათ არაფერი. ის შვილო, კი. იმ ბულგარელის ღორები იმიტომ არის ესეთი გემრიელები, რომ ამ ხინკლის კუჭებს აჭმევს. ვიღაცამ არ მინდა პერეხვატი გამიკეთოს, თორე გადავწვავ ყველაფერს. ეგა ერთი და მეორე კიდე არ მინდა რომ ეს შრომა დაამაგი ჩამეყაროს წყალში. არა შვილო, არა, არა, გავიგეთ. ნუგო. ეგა ხმა არსად არ მოიღოთ. არაფერი არ თქვათ. შენ არ თქვა მეზობლებში თუ არა ჩვენ ვართ ჩუმად. ხო ისა კაცო, ნუგოს ამდენი ხანია ხმა არ ამოუღია და რაღამადა მაინც ხინკლის ჭიპებზე დეიწყებს ახლა ჭოროობას. შენ რა ის ანეკდოტი იცი კახელებზე? არა, რომელი? მაგარი არის ჩემ. მამი აქამდე ხაშალაბასა მარილი არ აკლდაო. არ გევიდეთ ჩვენ? ხაჩოჩიც უნდა გევიაროთ, ხო იცი? მოეცა ბიჭო რა გეჩქარება, ჩავიდეს ეს იმერული წიწილაა მუცელში. იმ ხაშურს არა კი არ გადადგამენ. ეუ რა ვარი კაია ბიჭო წამოწოლა. შენ რა ფული შეიტანე სახლში და წამოგაწვენე კი არა, ყავასაც მოგიდუღებენ. ისე ჩემო თენგო, ეს საქმე კარგად თუ გემევიდა, ხო? ერთ კაი ხალხს ქვევიყიდე თბილისში და მეორეს აგერ ვიყიდი ღორეშაში. რა გინდა ბიჭო ღორეშაში? შენი დაი თუ მოგენატრება ჩამოდი რა. დაგიშლის ვინმე? სა ვიყიდო აბა? ნიცაში ბიჭო, ნიცაში ვიყიდოთ ბინები. ხო. კაია ნიცა. იმ დღესა მილიონერების მოგონებასა ვკითხულობ ინტერნეტში. რუსული იცი შენა? არ ვიცი. რა დებილი ხარ. ისტორია 200 олигарხავ. ო და ვკითხულობ მაგასა როგორ იშოვეს რა ფულები თავიდანა და როგორ უჭირდათ ამ საწყლებს. ზოგსა ქაშის ფული არ ქონდა, ზოგსა კიდე ტილი სჭამდა, ზოგიცა დაჭრეს. ეხლა კიდე იმხელა სახლები აქვს წამოჭიმული, რომ დაიღლები თვალიერებით. მაგდენ ფულს სა ვიშოვით ჩვენ? ო და მაგას იძახის ის კაციცა. ვალოდია ისა სმირნოვიო თუ სმირნოვაე თუ რაღაცა. მეო სიზმარშიც არ დამესიზმრებოდა ამდენი ფული თუ მექნებოდა ცხოვრებაშიო. პირველი 1000 მანეთი რო ვიშოვეო, სიხარულისგანა სულ გამოვყლევდი. ო და იმის მერე სულ გამოყლებული დავდივარ. ადე, ადე, ადე ბიჭო, წავიდეთ დავგაზოთ ხაშურში. ოპა! მამა, წავედით ჩვენ? წავიდიხარ კაცო. ბიჭო. ეს არის ჩემი სახლი. გამო. აზორა! ო! შენ რა სახლში ხარ კაცო? სახლში ვარ, ო სახლში ვარ. შენ ეხლა მიდიხარ თუ მოდიხარ? ფოთიდან მოვდივარ. ფოთში რა გინდოდა შეკეთილ მოტყნულო შენა? გაიცანი ესა ჩემი ძმაკაცი არის, ბაქარა. ჩემი ბიზნეს პარტნიორი. ო. შემოდით მერე სახლში. მადონა! მადონა! ვაი! ვაი მე! გენაცვალოს დედაი შენა! აი ხო, ნუ დაიწყებ ხოლმე კაცო. სად იყავი ბიჭო? მე დაამანა ბიზნესი დავიწყე იქ. რასა? რას ამბობ შვილო? რა დროს ბიზნესია? შარში არაფერში გაეხვე. ვერ ახედავ ვისაც აქ ისინი თავს ანებებენ. შენ რა კიდე არ იცი რა შვილი ყავს დედი, გავამართვი ესა? მგონი ჩემთანა. რას მაიმუნებთ თქვენა? ე აზო. ნელა შევუხერო. ოპა! ესა შენა. ო, ეს რა ფულია ბიჭო? ახალი 20 ლარიანებია ბიჭო. ო. აა ჯერა თქვენ არ გააქვთ ეგ ფული. რაც ახალი მაგ და არც ძველი მაგი დედა ვადირე რა. ო და მოკიდე ხელი და დაალეინეი ბიჭებსა. ჩააღჩვეი ერთი დორმალაზაურაი და დანციომარაი. უთხარი თენგომ გამომატანაო. მე ვიცი როგორ ვეტყვი მაგათ. ეხლა შენა მაგ ფულითა სმა არ დამიწყო აქა. დაჯე ბიჭო, რას დაყუდებულ ხარ გაზ ბალონი დაჯე. დაჯექი შვილო, დაჯექი, დაჯექი შვილო, დაჯექი. ურა წავიდეთ ჩვენ რა კაფში ვარ ჩასასვლელები თვარისასთან. ოი, ოი დედა გენაცვალოს. შვილო, უთხარი, ბღარები ჩამოიყვანოს. უთხარი მთლად ნუ გაკასპელდი შენა თქო. ეს უთხარი, ეს უთხარი, ეს უთხარი მე რა ფოსტი კი არ ვარ. ადი იქ და დაურეკე შენ, არ გაქვს ტელეფონი? მე სალაპარაკოი არა მაქვს. ო რა ჩაგირიცხავ რო ჩავა. შვილო, იცოდე, ცუდი არაფერი ქნა. სულ კაი უნდა ვაკეთო, დედი, სულ კაი. გენაცვალო შენა. ბიჭო, დაგელია ცოტა ბიჭო, დაგელია. არა, არა, აზორა, უნდა წავიდეთ. რა დროს დალევა ადამიანო რულზე ზის ბიჭი. ჯამკაცს დაალევინეთ რა, რა დრობს თვარისაა მაგის დედა ვატირე რა, რა დრობს თვარისაა. შემოგევლოს დედა შენ. ეხლა შენ მას იწებ ერთ ბაშად ბოცვას არ მოხადოს თავი რა. კარგი ბიჭო, ნუ აფეთქდები ხოლმე შენა კიდე ჩამოვალ მარას ვიზდავ, ჩამოიყვან ამასაცა, თამუნასაცა და ბავშვსაცა. ხო შვილო, ხო. გამაცილეთ ეხა წესიერად კაცო და აბა ჰე. დედაი, აბა შვილო, კეთილად გევლოთ შვილო, კეთილად. აბა ჰე. ჩემი ჭკვიანი შვილო. ჩემი ჭკვიანი შვილო. განზე იყავი. დამოვიდი. კარგად შვილო, კარგად. კარგად შვილო. თქვენ გაიხარეთ თქვენა. სიკეთით იარეთ შვილო. გენაცვალა დედამა რა შვილი ყავს დედასა. ეს გცემდა ბიჭო. მოტეხილი არის ბიჭო თორე უროსავით მაჯა ქონდა მაგ კარგა მოტყნულსა მაგას. ეხლა მაგანა ვინ უნდა ცემოს? ან ეგ ვინ უნდა ცემოს? ხო გადავამტვრიე ხერხემალში.. გამოტამო. თამაში! ბიჭო. გადექი და თილე მოკლა ღარიბი ცემით. გაუბედურებულები ესენი. შემამაძავ. რა ხელები დაიზარდე მე სოხრები ბიჭო, როგორ ხარ? გაუმარჯვესა. აჰა, მიდი გაიქცე. შენ კარგი წყალდაგული შენა. როგორ ხარ გოგო? უიმე რა კარგად მოგაგდო ბიჭო. მომენატრე შეკეთილ ძაღლო ისე შენ რა კითხე, ნუგო! გაიცანი ესა ბაქარიანი, ესა ჩემი და არის. ნუგო, აბა თუ გამომიწდეს დაინახე. სად აგდი? ხარ ბიჭო? ო, სალამი თეგოსა, სალამი. შენ გენაცვალე. როგორ ხარ გენაცვალე? რა დაიკარგე ხომ გაწყვეტილი ღილივითო? რა ქნა ძმაო, მუშაობ, რა გავაკეთე? კარგი კაცო ერთი და. გაიცანი ესა ჩემი სიძე არის. გაუმარჯოს გენაცვალე, გაუმარჯოს. არე, დააღარე პურვანი შენებურა და შინ შევიდეთ კაცო იცი კალო. ჩემ ძმასა უპურვანო. კარგი, ნუ იცი ხომ ეგრე, კაცო შემოდი გენაცვალე, შინ შევიდეთ. აბა. მოდი ბიჭებო, ერთ საგრძელოს ვიტყვი ახლა თქვენ ნემარტვითა. ხელი გადაიღეთ გენაცვალე. ჩვენ კაცობას, ჩვენ გაცნობას გაუმარჯოს, ჩვენ შემართებას გაუმარჯოს, მეობას გაუმარჯოს, ვისაც ჩვენ უყვარვართ, ვინც ჩვენ გვიყვარს, ყველას გაუმარჯოს, ვისაც არა და მოუტყან ჯიგარი ყველას. გაუმარჯოს, მოდი აბა. გაუმარჯოს. სიდე. აჰა, ეს ვალი. შენ რა გგონია რა, დამავიწყდა? აბა როდის გითხარი, შეგახსენე რამე, დაგირეკე, თოფი გესროლე თუ რა ვქენი კაცო. მაიტა რაღან არ იშლი. ესა კიდე ჩემ დასა. შენთვის იყიდე რაღაცა, ან ბღარებს უყიდე, რა ვიცი მე. აბა დაინახე, ისევ ძმაი რა, ძმა მაინც სხვა არის ტკბილი რა. შენთვინ იყიდეო. აზორა რო გამოაგდეს სამსახურიდან იმის მერე აღარც გამიგია ეგა. რაცა შეკეთილ მოტყლო მავისი გაცვია და გახურია კაცო, დედაჩემის აი. რაი ბიჭო, გაუბედურებული ფლოსი და დედაჩემის ნაყიდი ბოლოი. მორჩით ახლა ორივეი. არა ისე ჩვენში რო ვთქვათ ეხლა დღე და ღამე გაგდებული ვარ ვირივითა. რომ მოვალ და რაღაცა ჭიჭს ვიყიდი ახლა, უნდა დაგერქვასო შენ ვიყიდე. ეხლა შენა ნაცვა მიხარ და ნუ მიაცმა აცვა გიჩევნია ბავშვებს მიხედვა ე? მიხედილები არიან ბავშვები. ახლა? თვარისაი მიმღერებს და გამაცილებს თბილისში. ში რა გითხარი? ბოლოსა როდის ვიმღერე გახსოვს? მიდი გამოიტანე გიტარაი. ახლა მეც გადავაყოლებ გულსა რა გოგო. კარგი გოგო, შენცა რაღაცა იმარე გაიხსენე დაგვატკბე რაღაცითა კაცო. მა აბა. ისე როგორ იქნება? სად მახსოვს? გაიხსენე რამე. შენ გენაცვალოს ძიარი. აბა მიდი ჩამოგკარი. გოგო ვანატარა მათქმევინე არი რა მორერა დიდ გულავდა ნიჭიერი არის ეს მკვდარ ძაღლი ეს. არი რა მორერა ოღონდ შენთან მამყოფილა თოვლის ფიფი ვიყო მინდა არი რა მორერა შენს დუჩებაზე დასადანობად ჩამოვფრინდი მაღალაციდან არი რა მორერა იმნაირად გეჩურჩულო სიყვარულში დაგაჯერო არი რა მორერა არი რა თქვენ გაგიმარჯოთ რა. გაგიმარჯოს. აი ხარე, ბაქარ, გაგიმარჯოს, გენაცვალე, გაგიმარჯოს. არ გახვიდე ეხლა. გაიჭე გოგო გაიტენ იქ და. აი გავდივარ ქალო არ არც იქ შემოიყვანო ეხლა. არ შემომყავს, არც აქ შემ. ვინ არიან? 24 საათი ბიჭო დომინოს არ ახუნებენ იქა. გაიგეს ეხლა მთვარისაი მთვრალიაო, სიმღერის ხმა გაიგეს, გაიგე და ეგ უნდა შემოებეტნონ ეხლა რა. რა მთვრალი გოგო? ახლა ხანდისხან ავსვავთ ხომე, მაგრამ არას ვიზავთ ახლა სოფელია. ჩადი დედასთანა. ენატრები ქალსა. განა არ მინდა ბიჭო ჩასვლაი, მაგრამ აჰა, დაიტოვება ესა. ხო ამიტიალა სახლკარი. კარგი, გალო გითხოვე, ხო არ გიჩუქეი არა? ე, ნუგო. შენა ცოტა წყნარათა თორე, აჰა. ადე ეხლა გაცი მოგადგნენ, ჰა? გადი მიდი გახედე. ადე ჰა, წავიდეთ ბიჭო, არ გავახაროთ ცოლები. ნეტა შენ სოლსა თუ რამე უხარია რა. რავი, რამდენჯერაც ჩამოვედი აიცხვირი. ენაი. ამიშლით ხოლმე საღეღელსა და ბაქარ თითო ჭიქა დავლიოთ მეც რა ცვალია ბიჭო ერთხელ აქ ჩამოიყვანე ცოლ-შვილი რა მოგივიდა ნანატრი რო გამხადე რა მოგივიდა სულ ზღვაი ეგას აღარ აკადრიებთ რა დაგემატა. მადლობა რა ყველაფრისათვის რა დიდი მადლობა რა. ზას დაგილოცავ ჩვენი წმიდა ხატების სალოცავებისა იყოს. ერთი ხატი შეგვეწიოს. დედიკო, მომისმინე აქეთ. ახლა შენ ეს ფული უნდა დააგროვო. ოჯახი გაქვს, სახლი გაქვს საყიდელი, კარი. ასე თავზე კი ნუ დააყრი ყველას ფულს. მილიონერი უნდა გამევიდე მე.